მე ვარ რიპი. ეს შემი ოჯახია, ქრუცები. მთელი ცხოვრება ამ გამოქვაბულში ვცხოვრობთ. სამი დღე მთელი ცხოვრება არა. თქვენთან ერთად კი. დედა წასვლის დროა. დედა! ჩორთხალი ვარ. უშენი. ჩვენ არ გამოვდიოდით გამოქვაბულიდან მამას ერთი კანონის გამო. სიახლეები ყოველთვის ცუდია, ამიტომ ყოველთვის უნდა გეშინოდეს. და გავიგეთ, რომ ჩვენი სამყარო მალე შეიცვლება. დროზე გამოქვაბულში! დაწექით! თქვენ ეს უნდა ნახოთ. ვაუ! ახლოს მივიდეთ. არა. წავედით, წავედით! სადვარტ? მე თვითონ არ ვიცი. მამა! ახლა მომხედავ ამათ. მიდი მამა დაარტყი. მიდი მაგარი ხარ მა. აწორებს. მე მგვია გაი, ეს სარტყელია. უნდა წავიდეთ, ახსასრული ახლოდება. რა? რასაც ახლა ხედავთ, ყველაფერი გაქრება. მე ამას დავარქვი და სასრული. კარგი გაი, და ახლა რა ვქნათ? მე დაგეხმარებით, გამომყევით. ძალიან შორია. მაგდე ხას ვერ ვიცოცხლე, ფიქამდე რომ მივახციო. კარგი წავედით. წარმოიდგინე მთელი ოჯახი ერთად ვიქნებით და ვნახავთ მთელ სამყაროს. უნდა ვიჩქაროთ. ამას ქვია ფეხსაცმელი. რა მაგარია! და ჩემი თქები სადაა? რა ლამაზია! ეს რა არის? ცეცხლია. ეს რაღაც ქმეს. კარგი, ახლა მთელ ტყეს თუ გადაწვავ. Oh.